დღეს საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს პარლამენტის 2018 წლის საქმიანობის ანგარიში გამოაქვეყნა. დოკუმენტში კანონშემოქმედებითი საქმიანობის სხვადასხვა მიმართულებები, მათ შორის გაწეული ადმინისტრაციული ხარჯებიც არის აღწერილი. დავცვათ რამდენიმე კითხვა და ვნახოთ, რა პასუხები აქვს ამ კითხვებზე საერთაშორისო გამჭვირვალობას. რა უჯდება ბიუჯეტს პარლამენტარების მივლინებები? კვლევის მიხედვით 2018 წლის განმავლობაში სამსახურებრივ მივლინებაში იმყოფებოდა 106 პარლამენტის წევრი. სახელმწიფო ბიუჯეტიდან გაწეული ხარჯი კი 1,644,463 ლარს შეადგენს. გასული წლის განმავლობაში ყველაზე მეტი მივლინებებზე ევროპული საქართველოს წევრმა და ევროპის საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა გიგი წერეთელმა დახარჯა. აღნიშნული თანხა 126,000 ლარს აჭარბებს. მივლინებებში ყველაზე ხშირად მოსიარულე პარლამენტარების ხუთეული კი ასე გამოიყურება: გიგი წერეთელი, ეკა ბესელია, სოფიო კაცარავა, ნინო გოგუაძე, გიორგი კანდელაკი. რამდენჯერ გააცდინეს დეპუტატებმა პლენარული სხდომების საპატიო მიზეზით? 1,869-ჯერ. დეპუტატებმა ამ განცდენების უდიდეს ნაწილში, 1,430 შემთხვევაში, მიზეზად ოჯახური მდგომარეობა მიუთითეს. 445 საპატიო გაცდენის მიზეზად დეპუტატებმა პოლიტიკური მოსაზრება დაასახელეს. 156 შემთხვევაში ამის მიზეზი მიბლინებაში ყოფნა, 98 შემთხვევაში კი ავადმყოფობა. საპატიო მიზეზით ყველაზე მეტჯერ სხდომა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დეპუტატმა კობა ნაყოფიამ გააცდინა. ის პლენარულ სესიას 47-ჯერ არ დაესწრო. რაც შეეხება იმას, თუ როგორ გამოიყურება მთავარი გამცდენების ხუთეული, კობა ნაყოფია, აზერ სულეიმანოვი, ნიკა მელია, თინა ბოკუჩავა, ირაკლი ხახუბია. რაც შეეხება არასაპატიო მიზეზით პლენარული სხდომების გაცდენას, არცერთ პარლამენტის წევრს არ დაუკავდა ხელფასის 10% და არც დისციპლინური პასუხისმგებლობა არ დაკისრებია არასაპატიო მიზეზით ერთზე მეტი სხდომის გაცდენისთვის, ნათქვამია თიაის კვლევაში. სვამენ თუ არა დეპუტატების შეკითხვებს? 40 პარლამენტის 40-მა წევრმა 482 კითხვა დასვა. ყველაზე მეტი კითხვა, 184 დასვა უმცირესობის წევრმა ხათუნა გოგორიშვილმა. ყველაზე აქტიური და ცნობისმოყვარე დეპუტატების ხუთეული ასე გამოიყურება: ხათუნა გოგორიშვილი, სერგი კაპანაძე, ზურაბ ჭიაბერაშვილი, ნიკა მელია, რომან გოცირიძე. პასუხი გაეცა 415 შეკითხვას, 67 კი უპასუხოდ დარჩა. რომელი თემები აინტერესებთ ყველაზე მეტად დეპუტატებს? პარლამენტის წევრების კითხვების უმეტესობა შეეხებოდა სამინისტროების თანამდებობის პირთა და სამინისტროების კონტროლისადმი დაქვემდებარებული საჯარო სამართლის იურიდიული პირების თანამდებობის პირების შრომის სანაზღაურებას. თემების ხუთეული ასეთია: შრომის სანაზღაურება, სტატისტიკა, გარემოსდაცვა, საგარეო ურთიერთობები. რომელი დეპუტატები გამოდიან ყველაზე ხშირად პლენარულ სხდომაზე? სიტყვით პლენარულ სხდომაზე, სიტყვით გამოსვლის ან განცხადების გაკეთების, შეკითხვის და ასმის, კანონპროექტებისა და სხვა განსახილველი საკითხების შესახებ მოსაზრებების გამოთქმის უფლებით 120 პარლამენტარმა ისარგებლა. პლენარულ სხდომაზე ყველაზე ხშირად ეკა ბესელია გამოდიოდა. მის ანგარიშზე 199 გამოსვლა. ხუთეული ასე გამოიყურება: ეკა ბესელია, ანდრი ოხანაშვილი, ზურაბ ჭიაბერაშვილი, გიორგი კახიანი, სერგო რატიანი. ვინ უფრო ხშირად ინიცირებდა კანონპროექტებს? საკანონმდებლო ინიციატივის უფლება გამოიყენა 93 პარლამენტარმა. ყველაზე აქტიური ამ მიმართულებით ანდრი ოხანაშვილი აღმოჩნდა, 128 კანონპროექტის ინიციატორია. ხუთეული კი ასე გამოიყურება: ანდრი ოხანაშვილი, ეკა ბესელია, გედევან ფოფხაძე, ვანო ზარდიაშვილი, დავით მათიკაშვილი. კიდე ბევრი საინტერესო კითხვაა ამ კვლევაში, პასუხებიც მოიძებნება, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს დრო დეტალურად გავშალოთ ყველა მიმართულება. თუმცა ერთი საინტერესო ნამდვილად არის, რომ ჯამში 2018 წელს პარლამენტმა 705 კანონი მიიღო, მთელი წელი კი ხმა არ ამოუღია 30 დეპუტატს. ჩემი მიმოხილვის ბოლოს მხოლოდ იმას გეტყვით, რომ ანგარიშის წარდგენის შემდეგ საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველომ პრიზები გასცა. შემდეგ ნომინაციებში პარლამენტის ყველაზე აქტიური წევრი ეკა ბესელია, პლენარული სხდომის ყველაზე აქტიური მონაწილე საპარლამენტო უმცირესობიდან ზურაბ ჭიაბერაშვილი, პლენარული სხდომის ყველაზე აქტიური მონაწილე უმრავლესობისა და უმცირესობის გარეთ არსებული ფრაქციიდან რომან გოცირიძე, ყველაზე მეტი სადეპუტატო კითხვის ავტორი ხათუნა გოგორიშვილი, ყველაზე აქტიური კომიტეტი იურიდიულ საკითხთა კომიტეტი, საპარლამენტო ზედამხედველობის ნოვატორი კომიტეტი, გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტი. მოკლედ ეს არის კვლევა, რომელიც აჯილდოვებს.